გამარჯობათ მეგობრებო, შემოდით. დიდი ხანი არ მქონია ლაივები და მოვიცალე რომ გავაკეთო ლაივი. და გაგაფრთხილოთ წინასწარ ის მნიშვნელოვანი თარიღი გვაქვს. ხვალ. პალო სანტო წმინდა ხეს დავანთებ მეგობრებო. ვინც არ იცით, ეს არის ბუნებრივი საკმეველი, 100%-ით ნატურალური, ჰიპოალერგიული და თუ შეძენა გსურთ, გვაქვს მარაგში მეგობრებო, პალო სანტო წმინდა ხექია. დავანთოთ რომ გაიწმინდო საურა და ვისაუბროთ უკვე მნიშვნელოვან დღეზე. ესე იგი, მეგობრებო, უნდა გაგაფრთხილოთ, რომ 21 დეკემბერს, ანუ ხვალ, გვაქვს ესეთი სარკისებრი თარიღი. მეგობრებო, გვაქვს თარიღი 21-12, რაც არის სარკისებრი თარიღი და ზოგადად სარკისებრი თარიღებზე ძალიან კარგია მანიფესტაცია და სურვილების ჩაფიქრება. ამიტომ ხვალ არ დაიზაროთ, ეს ეხება რა თქმა უნდა ყველა ზოდიაქოს ნიშანს და საერთოდ ყველა ადამიანს, მეგობრებო, გააკეთეთ მანიფესტაცია. ეხლა მანიფესტაცია გააკეთეთ თქო რომ ვამბობ, ბევრს არ ესმის, რომ კონკრეტულად რა უნდა ქნან. მანიფესტაციის ბევრნაირი მეთოდი არსებობს მეგობრებო, მარტივად რომ ავხსნათ, მანიფესტაცია გულისხმობს უკვე იმას, რომ ადამიანმა ჩაიფიქროს სურვილები, სწორედ, ხო? ეხლა სურვილების ჩაფიქრება სწორედ რას ნიშნავს, ხო? პირველ რიგში ესეთი კანონი არის მნიშვნელოვანი მანიფესტაციის, არ უნდა ვთქვათ სიტყვა არ და ზოგადად ნეგატიური ფორმულირებები აკრძალულია მანიფესტაციის დროს. მანიფესტაცია არის ერთგვარი თქვენი კავშირი კოსმოსთან, რომ თქვენ გადასცემთ კოსმოსს თქვენს სურვილს. აღონ სწორ ენაზე და სწორი ფორმით. არა მოთხოვნით დავუშვათ და აგრესიულად, ხო? არამედ აი სიყვარულის და მადლიერების ენერგია უნდა სუფევდეს, იმისთვის რომ შემდგომში რასაც გავუშვებთ, ბუმერანგად ეს პოზიტივი დაგვიბრუნდეს. ამიტომ აქ მადლიერების ენერგია, პოზიტივი, სიხარული, ანუ ემოციები და წარმოსახვა გვჭირდება ჩავთოთ, ხო? პოზიტიური ემოცია, რომ თითქოს უკვე მაქვს, რასაც ვთხოვ და არა ვთხოვ და წარმოსახვა. აი წარმოსახვის ენერგია, ვიზუალიზაცია და შემდგომში პოზიტიური ემოციები. ეს გვჭირდება, ეს არის გასაღები სწორი მანიფესტაციისთვის. ეხლა შეგიძლიათ თან ჩამოწეროთ დავუშვათ 21 დეკემბერს სარკისებრი თარიღზე სურვილები, ხო, დავუშვათ და შემდგომში წარმოსთქვათ ხმამაღლა, ან ისე გულში თქვათ და მიმართოთ სამყაროს თხოვნით, რომ ეს გქონდეთ უახლოეს პერიოდში. ან შეგიძლიათ მეორენაირად ქნათ, რომ თქვათ ისე თითქოს ეს უკვე თქვენია, ორივენაირად მუშაობს მეგობრებო, ორივენაირად, უბრალოდ მნიშვნელოვანია რომ ორივე მანიფესტაციის შემთხვევაში რომ ჩვენ არ გამოვიყენოთ სიტყვა არ, ანუ ეს ნეგატიური ფორმულირებები, ზოგადად სიტყვა არ სამყაროს არ ესმის, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეს გავითვალისწინოთ მეგობრებო, ჩვენ თუ გვინდა სწორი მანიფესტაცია და 21 დეკემბერს არ დაიზაროთ, ჩაიფიქრეთ სურვილები, ფაქტობრივად ბოლო დღეა 2024 წლის, საერთოდ სარკისებრი, ამიტომ კარგია რომ ჩაიფიქროთ სურვილები მეგობრებო. სურვილები შეგიძლიათ ჩაიფიქროთ რამდენიც გინდათ ულიმიტოდ, მაგრამ კარგია რომ იყოს რეალობასთან ახლოს, ხო? ანუ დავუშვათ ფლად მილიარდ დოლარს ვთხოვთ, ხო? ანუ რაღაცა რეალური და მოახლოებული უნდა იყოს იმასთან, რომ ეს მარტივად შემდგომში მოგვივიდეს. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი იყოს ლოგიკის ფარგლებში. ხო. ესეც მნიშვნელოვანია ხოლმე. ამიტომ 21 დეკემბერს მეგობრებო აუცილებლად ჩაიფიქრეთ სურვილები. მე თან კომპიუტერით შემოვალ, რომ აი რატომ вас ტელეფონით არ მიჩას ხოლმე კომენტარები თქვენი და ერთ კომპიუტერით შემოვალ, რომ ვნახო.
ესე კომპიუტერიც მაქვს და თუ რამეა დავინახავ კომენტარებს, თორე ტელეფონით არ მიჩანს ხოლმე. კი ბატონო. და მეგობრებო, 21 დეკემბერს კიდევ მნიშვნელოვანი დღეა იმ მხრივ, რომ მზე გადადის თხის-რქაში მშვილდოსნიდან. ანუ თხის-რქების პერიოდი დგება საერთოდ, თხის-რქების ქალწულების კურუების ხო მიწის ნიშნების პერიოდი დგება. ხვალიდან, ანუ 21 დეკემბრიდან. ამიტომ თხის-რქებს წინასწარ ვილოცავ დაბადების დღეს, ესე იგი 21 დეკემბრიდან მზე შედის თხის-რქაში. და მათთვის უკვე კარგი პერიოდი დაიწყება, იმიტომ რომ ეს წინა ერთი თვე ენერგიის დაქვეითების პერიოდი ქონდათ თხის-რქებს და ცოტა უენერგიობას გრძნობდნენ და ენერგოტონუსი დავარდნილი იყო ამ ნიშნის. და არა მხოლოდ თხის-რქის, არამედ ტყუპისაც და 21 დეკემბრიდან უკვე მოემატებათ მეტი ენერგია, სასიცოცხლო ენერგიებზეა საუბარი, თხის-რქებს და ტყუპებსაც. კი ბატონო. და უკვე ენერგიის დაქვეითების პერიოდი დაიწყებათ კირჩხიბებს და მერწყულებს. აი 21 დეკემბრიდან, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეს გავითვალისწინოთ, რომ მეტი დაისვენოთ მერწყულებს მიუმართავ და კირჩხიბებს, ხო? იმიტომ რომ 21 დეკემბრიდან ერთი თვით ენერგოტონუსი დაეცემა ქვემოთ ამ ორი ნიშნის. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ესეც გაითვალისწინოთ, მეგობრებო. და ზოგადად გაითვალისწინეთ, რომ აი თქვენს დაბადების დღემდე ერთი თვით ადრე ყოველთვის ენერგია დაგიქვეითდებათ. ეს ბუნებრივია, ხო? ეს სპეციალურად ხდება იმისთვის, რომ მე ერთბაშად აივსოთ სასიცოცხლო სოლარული ენერგიებით, რაც უნდა გიყოთ ერთი წლის განმავლობაში, ამ სოლარული ციკლის მსვლელობისას, მეგობრებო. თხის-რქებისთვის როდის გამოიდარებს? ვთქვით, რომ 21 დეკემბრიდან, ანუ ხვალიდან უკვე ენერგოტონუსი ამაღლდება ამ ნიშნის, იმიტომ რომ მზე შევა თხის-რქაში. კი ბატონო. ვიც ახლა შემოხვედით, მეგობრებო, საუბრობდით 21 დეკემბერზე და სწორ მანიფესტაციაზე, იმიტომ რომ სარკისებრი თარიღია, ბოლო სარკისებრი თარიღია ამ წლის და მნიშვნელოვანია რომ არ გამოვტოვოთ და ჩაიფიქროთ სურვილები და ამ ჩანაწერს აუცილებლად შევინახავთ და შემდგომში გადაახვევთ და თავიდან ნახავთ. ანუ იქ დეტალურად ვხსნიდი როგორ არის სწორი მანიფესტაცია, როგორ არა. იმიტომ რომ ბევრჯერ ვამბობ ხოლმე, მაგრამ მაინც ბევრი კითხვები შემოდის ამასთან დაკავშირებით. ლომი. ხო, ლომებს ისეთი ტრანსფორმაციული პერიოდი დაეწყებათ, კი ბატონო, უკვე, იმიტომ რომ პლუტონი შევიდა მერწყულში, მეგობრებო, 2053 წლის ჩათვლით. ამიტომ ლომებისთვისაც ტრანსფორმაციული პერიოდია, მერწყულებისთვისაც და მორიელებისთვის და კუროებისთვის. აი ამ ნიშნებისთვის, მეგობრებო. ქალწულებზე ვისაუბრეთ, მეგობრებო. კი ბატონო, ქალწულებზეც ვთქვით, კუროებზეც, თხის-რქებზეც, რომ ანუ ზოგადად მიწის ნიშნების პერიოდი დგება ხვალიდან, ანუ 21 დეკემბრიდან, მეგობრებო. კი ბატონო, სასწორზე, აი სასწორებს ისეთი კარმულად გადამტეხი პერიოდი აქვს, ზოგადად ბოლო 1 წელია და ვერძებსაც, ხო? ამ ორ ნიშანს, იმიტომ რომ კარმული კვანძები დგას ამ ნიშნებში, კარმული კვანძები, ხო, რაჰუ და კეტუ. შესაბამისად, ყველა სასწორისთვის და ვერძისთვის ახლა გადამტეხი ცვლილებების პერიოდია. ბოლო 1 წლის განმავლობაში და კიდევ 1 წელი გრძელდება. ამ მანტრის ლინკი აინტერესებთ. კი ბატონო, ჩავაგდებთ, ანუ ლაივის ბოლოს ჩავაგდებთ ამ მანტრის, ანუ მაღალვიბრაციული მუსიკის ლინკს. კი ბატონო. ბევრჯერ ჩავაგდეთ ხოლმე და კიდევ ჩავაგდებთ. საკმაოდ კარგია, მით უმეტეს ამ სტრესულ პერიოდში, მეგობრებო.
Karmuli კვანძები ხომ იცვლებო? არა. ბოლო 1 წელია გვაქვს ეს karmuli კვანძები, ანუ რახუ, ვერძი, კეტუ, სასტორი და ზოგადად 2 წლიანი ციკლი აქვს karmuli კვანძებს, მეგობრებო. ამიტომ არ იცვლება და არ შეიცვლება ჯერ. არა. თან პალო სანტოს დავანთებ, მეგობრებო. და ასევე უნდა ვთქვათ აუცილებლად მეგობრებო, რომ ახალ წელს 31 დეკემბერს გვექნება ახალმთვარეობა. ანუ ეს ახალმთვარეობა, მეგობრებო, საკმაოდ ძლიერი დღე არის, ხო? და როდესაც ანუ ეს წელი მთავრდება ახალმთვარეობის და შემდეგი წელიც ახალმთვარეობის პერიოდში იწყება, ეს რას ნიშნავს საერთოდ, ხო? ეს ნიშნავს, რომ ეს იქნება ბევრი ადამიანისთვის 2025 წელი იქნება სურვილების ასრულების წელი, იმიტომ რომ შემდეგი წელი დაიწყება ახალმთვარეობის და ახალმთვარეობა ჩვენ ვიცით, რომ არის საკმაოდ ძლიერი დღე მანიფესტაციისთვის და სურვილების ჩაფიქრებისთვის, ხო? ამიტომ ზედამთვარე ერთ ნიშანში რომ იდგება, ხო? კერძოდ თხისრქაში. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგი დღე არის იმისთვის, რომ ჩვენ ჩავიფიქროთ სურვილები, რა გვინდა, რომ ამ 1 წლის განმავლობაში მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში და ზოგადად ნიშანი თხისრქა და ის თხისრქის ახალმთვარეობა არის კავშირში თვით დისციპლინასთან, ორგანიზებულობასთან, მიზნების დასახვასთან. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ არ ჩამოწერთ და გეგმოთ მაინც შემდეგი 1 წელი. ანუ საკმაოდ ძლიერი ახალმთვარეობა გვაქვს 31 დეკემბერს, მეგობრებო. ამიტომ კარგია რომ დაფიქრდეთ საერთოდ რას გინდათ რომ მიაღწიოთ 2025 წელს, იმიტომ რომ თვითონ მზედამთვარე ორივე თხისრქაში რომ დგება, ეს საკმაოდ ამბიციური ენერგიებია, რომ ადამიანს შეუძლია რომ ჩამოწეროს თავისი სურვილები, იმისათვის რომ შემდგომში ეს ყველაფერი მანიფესტირდეს და მან ეს მარტივად მოიზიდოს. შემდეგი წლის განმავლობაში. ამიტომ საკმაოდ ენერგიული შემდეგი წელი გველოდება, ანუ ეს თხისრქის ახალმთვარეობით რომ იწყება და ნამდვილად ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, აი კარიერული წინსვლა იქნება შემდეგ წელს. ხო, ყველა ცხოვრებაში არა, მაგრამ ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ესე იგი, ვისაც არ ეზარება დაუშვათ შრომა, ვინც არის თვით დისციპლინირებული და ასე შემდეგ, ხო? ეს გველის წელი თქვენ ამ ყველაფერს დაგიფასებთ, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემდეგი წელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია კარმულად. შემდეგი წელიც მნიშვნელოვანია კარმულად. არა მხოლოდ ეს წელი ჰქონდა კარმულად გარდამტეხი, შემდეგი წელი კიდევ 10 მაგად გარდამტეხი იქნება, იმიტომ რომ ნუმეროლოგიურად გამოდის 9-იანი. და 9-იანი არის საკრალური ციფრი, რომელიც არის კავშირში უკვე რასთან? ბრძოლა თვით დამკვიდრებისთვის, მიზანდასახულობა, მარსიანული ენერგიებია. და 9-იანი ასრულებს 9 წლიან ნუმეროლოგიურ ციკლს და ჩვენ ფაქტობრივად 2026 წლიდან, ხო, 9 წლით შევდივართ ახალ ეპოქაში, ახალ ნუმეროლოგიურ ეპოქაში. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს გაითვალისწინოთ. ეს გველის წელი ნამდვილად გარდამტეხი იქნება ბევრისთვის, იმიტომ რომ ეს ამავდროულად შემოიტანს აი ერთგვარ ტრანსფორმაციებს და იმას, რომ აი სულიერ გამოღვიძებას გაივლის ბევრი ადამიანი. ანუ ჩვენ ვიცით ახლა ხო, რომ ვიბრაციები იზრდება პლანეტაზე. და ანუ ყველა ადამიანის ფსიქიკა განსხვავებულად რეაგირებს ამ ყველაფერზე და შემდეგ წელს კიდევ უფრო გაიზრდება ეს ვიბრაციები, ანუ სიხშირე, გამოსხივება ჩვენი პლანეტის და რა თქმა უნდა ეს კაცობრიობაზეც აისახება და ჩვენს ფიზიოლოგიურ მდგომარეობაზე. ტელეფონი მიჭედავს და ვერ გავიგე რეტრო მერკურის ბრალია თუ პროგრამაა განსაახლებელია. რეტრო მერკურის ბრალი ვერ იქნება, იმიტომ რომ დამთავრდა 15 დეკემბერს. შესაბამისად ვფიქრობ რაღაცა პროგრამული ხარვეზი იქნება. კი ბატონო. და ალბათ შეამჩნიეთ მეგობრებო, რომ ეს ვიბრაციები რომ იზრდება, ეხლა ნამდვილად ვხედავთ, როგორ იყოფა თითქოს კაცობრიობა, ხო? ზოგი ჰარმონიული და მშვიდია, ზოგი კი ძალიან გააგრესიული და ამიტომ მე გირჩევთ, რომ არ აყვეთ აგრესიულ ადამიანებს, იმიტომ რომ ეხლა ნამდვილად ეს დაბალ ვიბრაციული ხალხი უფრო გააქტიურდნენ. იმისათვის რომ აი იკვებო.
ხო? ანუ თქვენი ვიბრაციები თუ ამაღლდება, შეიძლება უფრო მოიზიდოთ ეს ენერგოვამპირები, იმიტომ რომ თქვენ მათთვის ასე ვთქვათ, ბრჭყალებში გემრიელი საკვები ხდებით, იმიტომ რომ ენერგია არის ფაქტობრივად საკვები, რეალურად, ხო? როდესაც ადამიანის ვიბრაცია იზრდება, მან უნდა ისწავლოს თავისი ენერგიის დაცვა და ყველასთან არ ქონდეს კონტაქტი. ესეც გაითვალისწინეთ. ამიტომ თქვენ თუ გრძნობთ რომ ეს პერიოდი ვიბრაციები აგიმაღლდათ, ხო და უფრო სხვა ენერგიებში ხართ, უფრო დადებითში, უნდა გაითვალისწინოთ რომ შეეცადოთ რომ მაქსიმალურად შეამციროთ კონტაქტი აი ტოქსიკურ ადამიანებთან, იმიტომ რომ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეხლა ვიბრაციული სიხშირე პლანეტის რომ იზრდება, ხო, ამ დაბალ ვიბრაციულ ადამიანებს და ზოგადად თუნდაც ასტრალურ არსებებსაც, ხო, შეათ ფაქტობრივად და მაქსიმალურად ცდილობენ რომ თქვენ გჭამონ, ხო? ამიტომ რაღაცა ნეგატიური აზრები თუ მოგდით ეხლა, ან თუ იზიდავს ტოქსიკურ ადამიანებს, ეს ყველაფერი არის აი სწორედ იმის გამო, რომ აი მატრიცა ცდილობს მოკლედ რომ შეეწინააღმდეგოს პლანეტის გადასვლა სამგაზომლებიანი რეალობიდან მეხუთეში და მე მთხოვეს კიდეც მომწერეს. რომ ჩამეწერა ვიდეო უფრო ვრცელი, აი მეხუთე განზომილებაზე, ხა მე მსგავს თემაზე სტატიები მიდევს მეგობრებო ჩვენს page-ზე და შეგიძლიათ ნახოთ. მაგრამ თუ დავუშვათ, გირჩევნიათ რომ ვიდეო ჩავწერო უფრო ვრცელი ამაზე, დაპლიუსდით, რომ ვიცოდე რომ ეს თემა გაინტერესებთ, იმიტომ რომ საკმაოდ სპეციფიური თემაა და ვფიქრობ ყველა ვერ გაიგებს და თუ თვლით რომ საინტერესო თემა იქნება თქვენთვის, მაშინ გავითვალისწინებთ თქვენ აზრს, მეგობრებო და ნუ ამ წელს უკვე ვერ მოესწრება, მაგრამ შემდეგი წლისთვის თუ დაინტერესება დიდი იქნება, მეხუთე განზომილებაზე ვრცელი ვიდეო რო ჩავწერო, კი ბატონო, ჩავწერთ იმ წელს. ოღონდ დაინტერესება გვჭირდება რომ წამოვიდეს და თუ გაინტერესებთ, დაპლიუსდით კომენტარებში, მეგობრებო. გველის წელში დაბადებულებმა რა სრელოდოთო საინტერესო კითხვა, ხო, ბევრი კითხვა შემოდის ახლა ვინც გველის წელში დაიბადა. ვინც დრაკონის წელშია დაბადებული, აი დააკომენტარეთ, მაინტერესებს თქვენი აზრიც. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ეგ, რომ ბევრმა მომწერა, ვინც დრაკონია, რომ აი დრაკონის წელი არ იყო მარტივი ჩემთვისო. და ეხლა ასეთი მნიშვნელოვანი ნიუანსი უნდა ვთქვა, რაზეც რატომღაც ასტროლოგები არ საუბრობენ ხოლმე. რომ როდესაც არის თქვენი წელი, ხო? ანუ დაუშვათ დაიბადეთ გველის წელში და გველის წელია, ან დრაკონი ხართ და დრაკონის წელია, სულაც არ ნიშნავს რომ სუბუქი და მარტივი წელი იქნება თქვენთვის. პირიქით, უფრო დიდი გამოწვევების წელია. ანუ ფაქტობრივად, ხო, გველის წელია, გველი დააკვირდება უფრო რა თქმა უნდა გველებს. აი გველის წელში დაბადებულ ადამიანებს რამდენად ისინი ასრულებენ თავის კარმულ მისიას და რამდენად მიდიან სწორედ ცხოვრებისეულად. ამიტომ ვერ ვიტყვით რომ მაინც მარტივი იქნება, თუმცა დიდი შანსები ექნებათ გველის წელში დაბადებულ ადამიანებს, ხო, რომ აი სულიერი გამოღვიძება გაიარონ და კარიერაში საკმაოდ დიდი ძვრები ქონდეთ. მაგრამ ეს ლანგარზე მორთმეული არ გექნებათ ნამდვილად, ანუ მაინც მოგიწევთ შრომა. აი ბევრმა დრაკონმა მომწერა და აი კონსულტაციაზეც განვიხილავდით ხოლმე, რომ აი დრაკონის წელში, აი დრაკონი ვარო და აი მართლა მთელი წელი ისე მაშრომა დრაკონმა, ანუ კი წარმატებაც მქონდაო, მაგრამ ძალიან აქტიური და დინამიური პერიოდი მქონდა და შრომაც მომიწიაო და ეს არის სწორედ ის ნიუანსი, რასაც ბევრი არ ითვალისწინებს, რომ როდესაც თქვენი წელი დგება, პირიქით შეიძლება მეტი შრომაც მოგიწიოთ, მაგრამ სამაგიეროდ ამ შრომას ექნება დადებითი შედეგი. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია, რომ გაითვალისწინოთ. ხო, ვინც გველის წელშია დაბადებული, მათ განსაკუთრებით მოეთხოვებათ შემდეგ წელს სხვათა შორის, რომ იცხოვრონ კარმულად სწორედ და შეასრულონ თავისი კარმული მისია, ანუ წავიდნენ აღმავალი კარმული კვანძი რახუს გზით, ხო? და ეს ყველაფერი თუ არ იცით, მეგობრებო, პირად რუკაში ჩანს, ხო? ეს აღმავალი კარმული კვანძი რახუ და ჩვენ ვჭირდება, რომ წავიდეთ აღმავალის გზით, მეგობრებო. ეხლავე, გამიშავდა ეკრანი, ჩანვარ, ხო, მეგობრებო, რაღაცა კომპიუტერზე გამიშავდა. აჰა, გასწორდა მგონი. ჩემთანაც ჭედავს, მაგრამ ეს უკვე არის აი შუმანის ტალღების ბრალი, მეგობრებო, ეს მაღალი ვიბრაციები პლანეტაზე რო შემოდის, შემდგომში ტექნიკაც ვერ უძლებს. და ჭედავს ხოლმე.
მეგობრებო, მოდით ტრადიციულად დავუკვირდეთ ტიბეტურ თასზე, აუცილებლად ეს ტრადიციაა ჩვენი, მეგობრებო. ერთი კვირის წინ ჩამოგვივიდა და მთლიანად გაგვეყიდა და სავარაუდოდ იანვარში გვექნება თავიდან. ანუ ეხლა არ გვაქვს მარაგში. მიწერს რომ არ ჩანსოდა. ჩანო არ დამიწერეთ. აი კომპიუტერზე წერს რომ ხარვეზიაო. და დამიწერეთ. ჩანო არ ხო იმედია. ნუ მე ვხედავ ჩემ თავს. კი ბატონო. აი დავუკვირდეთ მეგობრებო. გიждები ამის ხმაზე. ჩანხარ, ახლა კი ბატონო, შვენიერია თორე საერთოდ ჭედავს ჩემთან ტექნიკას სხვათა შორის ამ ვიბრაციების გამო. და დაწერეთ რომელ ჩაკრაზე გრძნობთ ვიბრაციას ხოლმე ამ ხმის შედეგად, მეგობრებო. თან აი ამას დავუწევ, რომ კარგად ისმოდეს თვითონ ტიბეტური თასის ხმა. კი ბატონო. და მეგობრებო, სტორიზეც ვქონდა, ჩამოგვივიდა სეიჯები, სეიჯი, ვინც არიცით მეგობრებო, არის იგივე სალბი ქვია ქართულად. სალბი, შალფეი, სეიჯი, ანუ ბევრნაირი სახელი აქვს, ხო? გვაქვს თეთრი ფერის, რაც გამოიყენება უფრო ენერგეტიკის გასაწმენდად სახლში, ანუ ეს არის მცენარეული საკმეველი 100%-ით ნატურალური და არის მრავალჯერადი გამოყენების მეგობრებო. ეს გვაქვს მარაგში, სეიჯები, გვაქვს თეთრი და წითელი. აი წითელი არის საკმაოდ იშვიათი და ქვია დრაკონის სისხლი, მეგობრებო და იცავს ავი თვალისგან. წმინდავს ნებისმიერ სახის ავი თვალისგან და იზიდავს სიყვარულს და არის ძალიან მაგიური. ანუ ეს წითელი ფერის გვაქვს ლიმიტირებული რაოდენობით და ორივე ჯერჯერობით გვაქვს მარაგში. ბევრმა წაიღო უკვე და თუ გინდათ შეძენა, შესაძენად უნდა მოგწეროთ პირადში, მეგობრებო და გვაქვს საკურიერო მომსახურება. კიდევ გვაქვს ისევ მარაგში ჩვენი დამამშვიდებელი ასტროგურუს ეთერზეთი, მეგობრებო, არის 100%-ით ნატურალური ყვავილების და ლავანდის ეთერზეთით, მეგობრებო და გამოყენება არის საკმაოდ მარტივი, ხო? სეიჯი უნდა დაანთოთ, რა თქმა უნდა, როგორც საკმეველი, მეგობრებო და არის მრავალჯერადი გამოყენების, ხოლო ჩვენი ეს ეთერზეთი უნდა აიღოთ და სულ რაღაც 2 ან 3 წვეთი დოზატორიც აქვს საკმარისია, აი ასე მაჯაზე რომ წაისვათ, მეგობრებო და კარგი რომ შეისუნთქოთ, იმიტომ რომ ეს სუნი თვითონ ფსიქიკას ამშვიდებს. აი დამამშვიდებელი ეთერზეთი ძალიან კარგია, აი ვინც მედიტირებთ დაბუშვათ, ხო ხშირად, კარგი რომ გამოიყენოთ ხოლმე რელაქსაციაში უფრო დაგეხმარებათ და რომ შეისუნთქავთ, აი ეგრევე წამოვა ეს ყვავილების არომატი და ამშვიდებს ფსიქიკას. და ხო, მეგობრებო, თვის ბოლომდე გრძელდება 40%-მდე ფასდაკლება ყველა სერვისზე, აი კონსულტაცია ვისაც გინდათ დავუშვათ, ხო? ანუ რუკის შედგენა, ბედის მატრიცის ანალიზი და ბევრი სხვა სერვისი გვაქვს და ეხლა აქტუალურია შემდეგი წლის პროგნოზიც, ანუ ტრანზიტული დავუშვათ, ან კალენდარის სახით ბიორითმების ანალიზი, ანუ პერსონალური დადებითი და ნეგატიური დღეების და გვაქვს 40%-მდე ფასდაკლება გრძელდება თვის ბოლომდე ყველა სერვისზე.
და შესაკვეთად უნდა დატოვოთ კომენტარი ან მოგწეროთ პირადში და ადმინები ჩაგიგდებენ, ანუ რა სერვისები გვაქვს და ფაზაკლებულ ფასებსაც მეგობრებო. კონსულტაციაზე წლის ბოლომდე ჯერ მაქვს ადგილი, თუ გინდათ პირადად ჩემთან გასაუბრება ონლაინ, იქ განიხილება ყველა საკითხი, რაც გაინტერესებთ. ოღონდ აქ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ ნუმეროლოგია არ განიხილება, ცალკე სერვისია. კონსულტაცია მოიცავს უფრო ასტროლოგიურ პროგნოზს და პირადი რუკის განხილვას და სინასტრიასაც თუნდაც, ხო? და რჩევებს მაგ მიმართულებით. ხოლო სხვა სერვისები ეხლა ჯერჯერობით გვაქვს ადგილი, შეიძლება რომ ახალ წლამდე მოესწროს, მაგრამ უმრავლესობას მაინც გადაცდება და მიიღებთ უკვე იანვრის დასაწყისში. მეგობრებო და 31 დეკემბერს და 21 დეკემბერს, ესე იგი, ვიფიქრებთ სურვილებს, ის ძლიერი მანიფესტაციის დღეებია, მეგობრებო და მე ჩავწერე პროგნოზი შემდეგი წლის, იქ ვსაუბრობ იმაზე, თუ რა ელის ჩვენს ქვეყანას, ეხლა მალე დამონტაჟდება და ამ დღეებში ავტვირთავთ, მეგობრებო და ვინც ეხლა შემოხვედით, ვსაუბრობდით მზის ტრანზიტზე, მზე შევიდა მზე შევა თხისრქაში მეგობრებო ხვალ და საკმაოდ მნიშვნელოვანი ტრანზიტები გვაქვს საახალწლოდაც ახალმთვარეობა და არ დაგავიწყდეთ რომ ჩაიფიქროთ სურვილები და ჩვენ აუცილებლად შევინახავთ ამ ჩანაწერს მეგობრებო ვინც ეხლა შემოვიდა და 21 დეკემბერს ანუ ხვალ არ დაგავიწყდეთ რომ ჩამოწეროთ სურვილები და ჩაიფიქროთ მანიფესტაცია გააკეთოთ. ეს მნიშვნელოვანია. აი გამოჩნდა ძლივს კომენტარები ტელეფონზე. კი ბატონო. ვნახოთ. გველის წელში დაბადებულ სასწორს როგორი წელი ექნება? სასწორებისთვის არის საკმაოდ კარმული პერიოდი, მეგობრებო, ბოლო 1 წელია და შემდეგ წელსაც გრძელდება, მაგრამ თუ გველის წელში ხართ, ეს ცოტა უფრო დააბალანსებს. ანუ რეალურად ვინც გველის წელშია დაბადებული, მათ ექნებათ საშუალება შემდეგ წელს, რომ გადავიდნენ ცხოვრების ახალ დონეზე. თუმცა, რა თქმა უნდა, პერსონალურ ტრანზიტებს გააჩნია მეგობრებო და მე შევინახავ ამ ჩანაწერს აუცილებლად რომ სხვებმაც ნახონ.